თავშევეჭირები, მე ჩემ შვილთან წავალ. ტრაქტორს უწობი მარტო აბა და მე გარავარონიები. ტრაქტორში ჩავაკლა, ვინც გაიქნებოდა, მე რა ჩემი თავდაფეხები მაგენთან. ჩავდივარ გამგეობაში, რადგან მოგვაწყვეტილებს და ვინდა ვიღაც. კაცი მეუნება, მისი წარმომადგენელი, რომ კენჭი არ გადმოგორებულაო, ანუ მე გიხდებება და ჩავდივარ გზაზე და კენჭი კი არა, ჩემ ხელა ლოდები იფხდება გზაზე რა. რომ გავიგეთ, რომ ჩვენი მდინარე უნდა დაშრეს, ჩვენი ბუნება უნდა განადგურდეს, ჩვენ არ გვაჭრიებენ, შვილო, ერთ ღერს შეშას. ჩვენთვის შეშის მოჭრა არ შეიძლება და მთავრობამ წაიყვანოს, წყალი დაგვიშროს, ბუნება გაგვინადგუროს და ხალხი დაგვტოვოს გზა, ეგ წყალი თუ არ იქნება, რა მინდა აქ? სიცოცხლის ფასად რო დამიჯდეს, ხო? სადაც მეტყვინ იქ წავალ, როგორ სულოს ვერ შევახებთ ვერავის. სხვირს ვერ შერგავ, ჩვენი მთავრობის გაკეთებულ კურორტებზე არ დაგანახებენ. ა? რა უყო, მე 16 შვილიშვილი აქ უნდა გავზარდე და 20 შვილთან შვილი აქ უნდა მე ვიყვანო კიდე. დასასვენ მე არ მაქვს კურორტის საშუალება. ჩვენთვის იგი კურორტიცა, სახლიცა და კარიცა ბებო. ჩემ უბანს ქვია ხახუტაშვილების უბანი. ყველაზე საშიში ზონა არის, რატომ თუ იცი? ყველაზე ბევრი სახლი არის ჩემ უბანში დაზიანებული. რისგან და თავისთავად დამეწყრილია ეს ზონები. არანაირად არ შეიძლება აქ ჰესი აშენდეს. არანაირად არ შეიძლება. უბრალოდ არ შეიძლება. მდინარე სულორს არ უნდა შეეხოს არავითარი კერძო იქნება ეს თუ სახელმწიფო პირი იქნება თუ არა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება. ჩვენ მდინარეს ვერ შეეხება ვერავინ. აქ არის მცოცავი ტერიტორია. ყველა მიზეზ გარეშე გამოიწვევს რაღაცა საფრთხეს და თავისთავად ჯობია თავში ავყვირდეთ, ვიდრე მერე სანამ რაიმე მოხდება და მერე ვიყვიროთ. ასე ჯობია, რომ ახლა დღეიდან აღარ გავაკეთებიოთ. თვითონ უნდათ რომ რაღაცა სარგებლობა ნახონდა, ჩვენ ფეხებზე ვკიდივართ ყველას. დაწყებული თავიდან, მთავრობიდან, ზუსტად თორე ვინ რაც გააკეთეს მთავრობამ თუ მწვანე არა უნდო. ძალიან კარგად იცის ყველა. რაც არ უნდა მცირე იყოს, შვილო მდინარის პირზე ვცხოვრობ მთლად, მდინარის ნაპირად. ტრაქტორები ხომ თხრიან, მთელი გორი ჩამოანგრიეს და ჩამოცვინდა მდინარეში. როგორც რაჭაში მოხდა, ისეა მოსწოლონილი, მიტო გვეშინია შვილო. შოუში. ჩემი თვალით უყურებდი შვილო, ჩემი თვალით. იმისთანაც დღე გვემართება ჩვენ ოჯახში ძაღლის მეტი რო არ გარაჩენია. გარაჩენია, ყველა დაწყდა. ისე გადარჩა მისი შვილი და მომავალი, ვინაც მაქანე წამეიწყო მაგი ჰესის გაკეთება და ჩემი კერძო საკუთრების მიწა-წყალი გაანადგურა. სახლები ზანზარობდაო, ჩვენ რა ვიცოდი მიწისძვრა გვეგონაო, როცა დაიწყეს ვინმე ის უკითხავარ, რატო შევიდა, ჩემს აქ არ მინდა მოშდა, მოანგრია. თხილი რო იყო დარგული, მას პატრონი არ ეყოლებოდა? მაგრამ უპატრონოთ ვარ. ეს ჩვენი თავრობა თავის წყავს უფრთხილდება. თავის წყავს უფრთხილდება რა აღმოჩენ საბრალდებო წყამდე და დუმლარიან, მაგრამ მაგისთვის არ მიგვიწია ხმა მაქვს მაგის. მე არ იცი ჩემ მოსახლესთან არ გაიგე. ეს არ გაიგე, არა, წაით, კაროჩი. არ ვიცი დამალება, თავი. თუ არ ვიცი რას მოდიხართ აქ? რატან ტრაქტორი არ ამოვა? ტრაქტორი მაინც არ გვაუშვი. სულო შეგაგეთება და მე ვიყვებ. აი ბა. არ გაგეთება. საუბარი ვერ შედგა, ვინაიდან წარმოიშვა აგრესია. ჩემი მიზეზი. ახე აგრესია არ დამოსწრებული. მე და ერთი წამი. აგრესია, აბა რატო აგრესია? ყურელი კაცი გადააგეთე ყურში გასი ძმაო. ფაქტია, ხო შეხედე რა. არ არის ეს აგრესია, დავიღალე. ილი და პატიმრობა და ჩვენი ერია. არა. გავიგე. ვის მიყვარს არის აგრესია? არ გაფრთხილდებოდი. ჩემი ბატონო სარგო იყო. ბიჭო, ყურელი კაცი, ხო? გააგეთე, ბრო, ყურს. აგრესია, ჩემი იცი.